მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. ჩვენი სამხედრო ცხოვრობენ და სამწუხაროდ ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში ზოგჯერ გაისმის ხოლმე, ასე ვთქვათ, ტერიტორიული პრეტენზიები საქართველოს მიმართ. Да, сорида, амитом имачне დასამკვიდრებლად იმ რეგიონში ქართული სახელმწიფოებრიობის რეგიონის განვითარების მიზნითაც და იმ მიზნითაც რომ ასე ვთქვათ სახელმწიფო ცხოვრების ცენტრმა გადაინაცვლოს სავსებით ნორმალურად და კარგი იქნებოდა თუკი ჩვენ ანახალ ციხეს ანახალ ქალაქს ავირჩიოდით დედაქალაქად ეს გამოიხმარებოდა იმ ლოგიკას რომელიც ბევრ ქვეყანაში იქნა აღებული საფუძვლად დედაქალაქის გადატანისთვის იგივე ჩვენს მეზობელ ყაზახეთში როდესაც რუსეთში დიდი ხნის მანძილზე ისმოდა გარკვეული ტერიტორიული პრეტენზიები ყაზახეთის მიმართ, მისი ჩრდილოეთ ნაწილის მიმართ და სწორედ ამიტომ ყაზახეთის ხელისუფლებამ ალმატიდან ასტანაში გადაიტანა დედაქალაქი. ამაში არის გარკვეული ლოგიკა. რამდენიმე გამოსვლაც მახსოვს ამის თაობაზე და ყოველთვის, ასე ვთქვათ, გარკვეულ საფრთხეს შემცველი იყო ეს გამოსვლები ქართული სახელმწიფოებრიობისთვის, ამიტომ მე მაგათაც სერიოზულად დაფიქრდებოდი ამ საკითხზე და ასე ვთქვათ, საზოგადოებას ურჩევდი ამ საკითხზე დაფიქრებას და ამ თვალსაზრისით ახლა იმერეთში და ქუთაისში რანაირ პრობლემას ვერ ხედავ პირიქით. ქუთაისი და იმერეთი ყოველთვის იყო ჯანსაღი სახელმწიფოებრივი ქართული ნაციონალიზმის დასახდენი კერა და ასე ვთქვათ, დონორი ასე ვთქვათ ქართული ნაციონალიზმისა აღმოსავლეთ საქართველოში და ამ თვალსაზრისით რაიმე ასე ვთქვათ, აუცილებლობა სახელმწიფოებრივს დედაქალაქის ქუთაისში გამოდაცა ვერ ხედავ.